America შეერთებულ მასშტაბებმა და რუსეთის ფედერაციამ სტრატეგიული შეერაგების შემცირების შესახებ ხელშეკრულება კიდევ 5 წლით გაახანგრძლივეს. Ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი შედგა როგორც ორივე სახელმწიფოს ლიდერებს შორის, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვსა და სახელმწიფო მდივან ენტონი ბლინკენს შორის. Ახალი ხელშეკრულება ძალაში შევიდა მას შემდეგ, რაც ორივე სახელმწიფოს საელჩოებმა ერთმანეთს შესაბამისი დიპლომატიური ნოტები გაუგზავნეს. Აუცილებლად ხაზგასასმელია ასევე ის ფაქტი, რომ დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია უარს ამბობდა ამ ხელშეკრულების გაგრძელებაზე. Ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკურ ნაბიჯებსა და ამ მოცემულობაში საქართველოს როლთან დაკავშირებით სასაუბროდ კი დღეს ჩვენ მოვიწვიეთ საგარეო პოლიტიკის საბჭოს უფროსი მკვლევარი გიორგი კობერიძე. Მოგესალმებით ბატონო გიორგი. Ენტონი ბლინკენმა მის კოლეგასთან საუბრისას ახსენა საქართველო, რაც თავისთავად დადებითი მოვლენაა, მაგრამ ამავე დროს ჯო ბაიდენმა ვლადიმერ პუტინთან საუბრისას ახსენა მხოლოდ უკრაინა. Თქვენი აზრით, რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველოს ხელისუფლებამ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის საკითხი ასეთი მაღალი დონის შეხვედრების დღის წესრიგში მუდმივად იყოს? Როლერში, რაც აუცილებლად ხაზგასასმელია, არის ის ფაქტი, რომ 2008 წლის დამდგარი შედეგი არ არის მხოლოდ მხოლოდ საკმარისი იმისათვის, რომ მუდმივად იყო დღის წესრიგში. Მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ხაზგასმა იმ პროცესებზე, რომელიც ახლაც ამ წუთასაც მიმდინარეობს საოკუპაციო ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საოკუპაციო ხაზთან. Ჩვენ აღვნახეთ, რომ ესე თქვა, დღესაც კი უკანონო პატიმრობა იქნა მისჯილი საქართველოს მოქალაქისადმი და შესაბამისად ეს არის ის რეალობა, რომელიც პერმანენტულად ხდება 2008 წლიდან მოყოლებული დღემდე და უნდა მოხდეს ამაზე ხაზგასმა, რომ ეს პროცესი, ან ოკუპაცია არ არის დამდგარი ერთჯერადი შედეგი და იგი ისე მიმდინარეობს. ამასთანავე მნიშვნელოვანია კიდევ ერთი გარემოებაც, რომ მაგალითად ახალგორის რაიონში, ისევე როგორც აი გალის რაიონში, ეთნიკურად ქართული მოსახლეობის დევნა, რომელიც არის ჩვეულებრივი საერთაშორისო ესე თქვა სისხლის სამართლის დანაშაული, ეს აქტივობა კვლავ მიმდინარეობს და კვლავ ხდება. შესაბამისად, თუ კი საქართველოს სურს, რომ ესე თქვა კვლავ იყოს დღის წესრიგში, ხელისუფლების მხრიდან უნდა იყოს პერმანენტული ხაზგასმა იმ მოვლენებზე, რომელიც ერთჯერადად არ მომხდარა და რომელიც კვლავ მიმდინარეობს. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ესე თქვა ხაზგასმა მინდა მოახდინო, არის შემდეგი. საქართველო არ უნდა მოახდინოს საკუთარი თავის მიბმა უკრაინას, რადგანაც უკრაინა გლობალურად უფრო ესე თქვა მძიმე საკითხია ევროპისათვის, ვიდრე საქართველო. ერთი შეხედვით ასე. თუმცა საქართველომ უნდა მოახდინოს პოზიციონირება ისე, რომ წარმოაჩინოს საკუთარი თავი როგორც რუსული აგრესიის პირველი მსხვერპლი, რომელზე არასაკმარისი ქმედებების გამო დადგა და მოხდა უკრაინა. შესაბამისად, თუ კი ქსურს, რომ უკრაინა აღარ განმეორდეს და უკრაინის მსგავსი შედეგები და ფაქტები აღარ განმეორდეს, პირველ რიგში უნდა გამოსწორდეს ის მოვლენები, რომელიც დადგა საქართველოში. ბატონო გიორგი, მაიკ პომპეო, როდესაც იმყოფებოდა საქართველოში, ქართველმა მკვლევარებმა მას მიმართეს ღია წერილი, სადაც იყო საუბარი ნატო-საქართველოს ორმხრივ ურთიერთობებზე. თქვენი აზრით, ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში რა დინამიკა ექნება საქართველო-ნატოს ურთიერთობებს? Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ როგორც ბაიდენი, ისე ბლინკენი არიან ლიბერალური ინტერვენციონისტები. ეს მიდგომა არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მათ სჯერათ, რომ არალიბერალური, არადემოკრატიული რეჟიმები არიან საფრთხის შემცველი რეჟიმები საერთაშორისო მშვიდობისათვის და შესაბამისად მათი შეკავება უნდა მოხდეს თავიდანვე, სანამ ისინი გახდებიან მსოფლიოში ესე ვთქვათ გლობალური ძალის მფლობელები. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის შემდეგი, რომ ბაიდენი არის ძალიან გამოცდილი საერთაშორისო ურთიერთობებში და იგი ნაკლებად წარმოადგენს რაღაცა ასე ვთქვათ მაღალ იდეალების მქონე პიროვნებას, რომელსაც შეიძლება რომ შეიძლება საერთაშორისო მშვიდობა მიღწეული იქნას მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ დიპლომატიური ენით. შესაბამისად, მისი გამოცდილებიდან გამომდინარე, შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ რუსეთის წინააღმდეგ დადუშება რუსეთის შესაკავებლად, ისევე როგორც ჩინეთის შესაკავებლადაც და არც ის გამორიცხოთ, რომ რიგი ახლო აღმოსავლური ქვეყნების შესაკავებლადაც, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არა მხოლოდ ტონი გამკაცრდეს, არამედ კვლავ დაიძრას დღის წესრიგში ნატოსთვის ახალი სიცოცხლის შტაბერვის შესახებ. გარდა ამისა, საკმაოდ მნიშვნელოვანია თავად ბლინკენის წარმოშობაც. მისი იგი არის იმ ადამიანების თავმავალი, რომელიც გადაურჩნენ, რომლებიც გადაურჩნენ ჰოლოკოსტს და მან კარგად იცის აგრესიული, ავტორიტარული და ტოტალიტარული რეჟიმების ძალა და კარგად იცის ის საფრთხეები, რომლებიც ისინი უქმნიან არამხოლოდ საერთაშორისო მშვიდობას, არამედ ადამიანების ყოველდღიურ არსებობას, ყოველდღიურ რეალობაში. შესაბამისად, ალბათობა იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საგარეო პოლიტიკა ვერაფრო პრიორიტეტული გახდება, ვიდრე ის წინა ადმინისტრაციების დროს იყო, ამის ნიშნები უკვე არსებობს.
დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ეს გახლავთ საგარეო პოლიტიკის საბჭოს უფროსი მკვლევარი გიორგი კობერიძე. ჯო ბაიდენმა საკუთარი საგარეო პოლიტიკის წარდგენისას ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად დაასახელა ტრადიციულად მოკავშირე სახელმწიფოებთან ორმხრივ ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად გაძლიერება. ევრონიუს ჯორჯია, რა თქმა უნდა, გააგრძელებს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ორმხრივ ურთიერთობების აქტიურად გაშუქებას. ეს გახლავთ საერთაშორისო ამბების მიმოხილვა მომავალ შეხვედრამდე.